In the year of 2000, Germany became home. 2000 წელს გერმანიაში ყოველთვიური საფეხბურთო ჟურნალი შეიქმნა, რომელსაც Elf Freunde, ანუ 11 მეგობარი ერქვა. სახელი გერმანელი მწვრთნელის, რიჰარდ გირულატისის ციტატით გახდა ჩთაგონებული, რომელიც დაახლოებით ასე შეიძლება ითარგმნოს. გამარჯვებისთვის 11 მეგობარია საჭირო. ან გამარჯვებას 11 მეგობარი სჭირდება. To celebrate a rich football heritage that იმ დიდარი საფეხბურთო მემკვიდრეობის აღსანიშნავად, რომლის ნაწილიც ყველა ვართ, თქვენთვის განსაკუთრებული სტუმარი გვყავს. ის Elf Freundes რეპორტიორია და ასევე მწერალი, რომლის ნაშრომებიც გერმანიაში სამჯერ დასახელდა წლის საუკეთესო საფეხბურთო წიგნად. დღეს ის საფეხბურთო კულტურაში გვამოგზაურებს. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ კრისტოფ ბირმანი. Thanks for the invitation to your wonderful city. მადლობა რომ ამ ლამაზ ქვეყანაში მომიწვიეთ. ჩვენ უკვე 2 დღეა აქ ვართ და საუცხოო დროს ვატარებთ. მეგობრული ხალხი ხართ. ქალაქი ლამაზია და უნდა ვთქვა რომ საცობებით საოცარი გაქვთ. დღეს ვისაუბრებ ფეხბურთის კულტურაზე. ან უფრო მეტად იმაზე, თუ რას ვეძახით საფეხბურთო კულტურას Elf Freundeში. 25 წლის წინ გამოვიდა ახალი ჟურნალი, რომელსაც საინტერესო სახელი ერქვა. უცნაური გარეკანი ჰქონდა. ფეხბურთის ჟურნალი ფეხბურთელის გარეშე. მხოლოდ ცარიელი სტადიონი. არ ვიცი იცით თუ არა, ეს შტუტგარტია. ჟურნალი 2500-იანი ტირაჟით გამოიცა. როდესაც მის დამფუძნებლებს ვეკითხები თუ რამდენი ეგზემპლარი გაყიდეს, ამბობენ ხოლმე: "გთხოვ, არ ვკითხო." მათ ძალიან უყვართ ერთი სასაცილო ისტორიის გახსენება. ერთხელ ბერლინის ოლიმპია სტადიონზე გერმანიის თასის ფინალზე წავიდნენ, რათა ხალხისთვის, რომლებიც ფინალზე მიდიოდნენ, ჟურნალი მიეყიდათ. მათ მხოლოდ 5 ეგზემპლარი გაასაღეს. აქედან 3 ადამიანმა ჟურნალი უკან დააბრუნა, რადგან ეგონათ რომ არა ჟურნალი, არამედ წინა სამატჩო პროგრამა შეიძინეს. და მაინც, რატომ 11 მეგობარი, ანუ რატომ Elf Freunde? ეს საიდუმლო გარკვეულწილად უკვე გაცხადებულია. გერმანულ ფეხბურთში და ზოგადად გერმანიაში ცნობილი გამონათქვამია. თქვენ უნდა იყოთ 11 მეგობარი. მაგრამ მას რამდენიმე სხვადასხვა წყაროს მიაწერენ. ერთ-ერთი ცნობილი ადამიანი, ვისაც ამ ფრაზას მიაწერენ, ზეპ ჰერბერგერია, ლეგენდარული მწვრთნელი. ეს კაცი 1954 წელს გერმანიის ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო. ვათვალიერებ იმ გუნდის ფოტოებს. სულ მცირე ხნის წინ მსოფლიო თასი რომ მოიგეს და მიკვირს, რომ ისინი ასე უკმაყოფილოდ გამოიყურებიან. კიდევ ერთი ვერსიაა, რომ სახელწოდება 11 მეგობარი მოდის გერმანიაში ცნობილი საბავშვო წიგნიდან, რომელსაც იგივე სათაური აქვს. ავტორი ზამი დრექსლერი, ცნობილი სპორტული ჟურნალისტია. მაგრამ სინამდვილეში საიდუმლოს პასუხი აქ არის. ეს არის ვიქტორია, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დასრულებამდე გერმანიის ჩემპიონისთვის განკუთვნილი ჯილდო გახლდათ, რადგან ის მეორე მსოფლიო ომში განადგურდა. ვიქტორიას ძირზე დატანილ პატარა ფირფიტაზე ეწერა: თუ გამარჯვება გსურთ, 11 მეგობრად იქეცით. აი, საიდან მოდის ჟურნალის სახელი. თუ ევროპას დროის ამ პერიოდში დააკვირდებით, ნახავთ, რომ ბევრი ახალი საფეხბურთო ჟურნალი დაარსდა და ყველას უცნაური სახელი ჰქონდა. მაგალითად, ნუტმეგი შოტლანდიაში, Soul Food საფრანგეთიდან. ასევე იყო ჟურნალი ჟოზიმარი. არ ვიცი გახსოვთ თუ არა ცნობილი ან არც ისე ცნობილი ბრაზილიელი ფეხბურთელი ჟოზიმარი, რომელმაც 1986 წლის ბრაზილიის ნაკრებში გასაკვირად კარგად ითამაშა. მახსენდება საინტერესო ციტატა, რომელიც ნორვეგიაში ჟურნალ ჟოზიმარის დამაარსებელმა თქვა. ჟოზიმარის ფეხბურთისადმი ვნება და სიამოვნება, რომელსაც ის თამაშისას იღებს, არის სიმბოლო და ნოსტალგიური შეხსენება ფეხბურთის მშვენების შესახებ, რომელიც თანამედროვე ფეხბურთში ხშირად დაკარგულია. ასევე ესპანური გამოცემა პანენკა. და რატომ ქვია ესპანურ გაზეთს ჩეხოსლოვაკი ფეხბურთელის სახელი, რომელმაც სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პენალტი გაიტანა. ვფიქრობ, ყველაფერს ის ქვესათაური აერთიანებს, რომელიც Elf Freundes პირველ გვერდზე იყო დატანილი. საფეხბურთო კულტურის ჟურნალი. ჩვენ გვიყვარს ფეხბურთელები, მაგრამ ასევე გვიყვარს მათთან არასაფეხბურთო თემებზე საუბარიც. ჩვენს ჟურნალში არსებობს რუბრიკა სახელწოდებით ფეხბურთი, ჩემი ცხოვრება და მე. და ეს ზუსტად ის არის, რასაც სახელი გვეუბნება. საუბარია ფეხბურთზე და იმაზე, თუ როგორ არის ის ცხოვრებასთან გადაჯაჭვული. მოთამაშეებმა და მწვრთნელებმა არაერთი საინტერესო რამ გვითხრეს და ალბათ თქვენც გაინტერესებთ, რა მითხრა პელემ, როდესაც მასთან ინტერვიუს ვიღებდი. მან თქვა,
დღეს ალბათ უკეთესი მოთამაშე ვიქნებოდი, ვიდრე მაშინ ვიყავიო. კიდევ ერთი ცნობილი ლეგენდა, რომელზე საუბარიც შეგვიძლია, ლოთარ მათეუსია. მან გვითხრა: ყუთში ჩამსვეს და გარეთ არ გამომიშვეს. მას ჰქონდა გამორჩეული იმიჯი და ალბათ სწორედ ამან შეუშალა ხელი დიდი სამწვრთნელო კარიერის მოწყობაში. ერთ-ერთი მთავარი, რაც ლეგენდების ინტერვიუებში მიყვარს, ის არის, რომ როგორც ხედავთ, ყველა ერთნაირ სტილშია. თითქოს ჰეროიკულები, მაგრამ ამავდროულად ძალიან ჩვეულებრივები არიან. ეს ისაა, რაც ჩვენ გსურს და იმედია მექნება შანსი, რომ ჩავწერო ინტერვიუ ერთ-ერთ ლეგენდასთან, რომელიც ამ ფორუმზე მონაწილეობს. ჩვენ ჟურნალ El Freunde-ში არამხოლოდ ინტერვიუების განსხვავებულად ჩაწერა გვიყვარს, არანაკლებ გვიყვარს მოთამაშეების არასტანდარტულ ვიზუალურ კონტექსტში განთავსება. ამის კარგი მაგალითი კევინ დე ბრუინია, როდესაც ვოლფსბურგში თამაშობდა. ჩვენ ის ვოლფსბურგში იმ ცნობილ არხთან გადავიღეთ, რომელიც Volkswagen-ის ქარხანას ემსახურება. ასევე ლუკას პოდოლსკი, როდესაც კეულნში დაბრუნდა. იცით, რომ ის არამხოლოდ თამაშობდა ამ კლუბში, არამედ კეულნის დიდი გულშემატკივარიცაა და ძალიან ბედნიერი იყო, როდესაც ამ გუნდის წარმატებული პერიოდის მაისურის რეპლიკა ჩაიცვა. კიდევ ერთი, თომას მიულერი. ჩვენის ბავარიულ ლუდხანაში, პაპში მივიყვანეთ. ასევე კრისტოფ კრამერი, ის გერმანული ფეხბურთის როკ ვარსკვლავია. მან ახლახან და ეს ასევე ფეხბურთის კულტურის საინტერესო ასპექტია, რომანი გამოაქვეყნა. ის არის პირველი გერმანელი მოთამაშე, რომელმაც ნამდვილი რომანი დაწერა. ეს წიგნი უფრო ახალგაზრდა მკითხველებისთვისაა, მაგრამ არ ვხუმრობ. ის გერმანიაში ბესტსელერების სიის პირველ ადგილზეა. მან თუ არ ვცდები უკვე 50,000 ეგზემპლარი, ან უფრო მეტი გაყიდა. ტაში კრისტოფ კრამერს. ზოგი ადამიანი იტყვის, რომ ამ ფოტოზე ჩვენი მეგობარი როი სარნაი არამხოლოდ ფოთლების უკან იმალება, არამედ ხანდახან ბაიერნის თუ გერმანიის მატჩის დროსაც კი ქრება. ცნობთ ამ ცნობილ ჩოგბურთელს? მარჯვენა ცხადია ჯონ მაკინროია, მაგრამ ვინ არის მარცხნივ? თომას ტუხელი, ზუსტად. მაგრამ რატომ გამოიყურება ტუხელი მაკინროის მსგავსად? იმიტომ რომ კარიერის დასაწყისში სულ კამათობდა მსაჯებთან. მატჩის მიმდინარეობისას მოედნის კიდესთან წუწუნებდა და წუხდა. შესაბამისად, შეექმნა გერმანელი ჯონ მაკინროის იმიჯი. ჩვენ მასთან მივედით და ვკითხეთ, იყო თუ არა მზად, რომ ფოტოსესიაზე მაკინროის როლი მოერგო და დიახ, მას მოეწონა ეს იდეა. გაიკეთათ მის შესაკრავი და რომ იცოდეთ, ეს პარიკია. პარიკიც დაიხურა და მოიქცა როგორც ჯონ მაკინროი, რაც ძალიან სასიამოვნო იყო. ერთი შესაძლო პასუხი ასეთია. საფეხბურთო კულტურა არის ის, თუ როგორ თამაშობენ ფეხბურთს, ვინც თამაშობს და ამ ხალხის იდეები და დამოკიდებულებები ფეხბურთის მიმართ. ეს ალბათ ერთ-ერთი პასუხია, მაგრამ გვაქვს სხვა ვერსიებიც. მაგალითად, ჩვენ დავუსვით კითხვა ფეხბურთში მითისა და რეალობის შესახებ. გავარკვიეთ, რამდენად კარგი იყო გიუნტერ ნეტცერი რეალურად. ამის გასარკვევად წავედით კეულნის სპორტის უნივერსიტეტში. და მათ ნეტცერის ყველა მატჩის ვიდეო მასალა გადავეცით. გავაკეთეთ ანალიზი, შევაგროვეთ მონაცემები და ასე შემდეგ. მოკლე პასუხი იმაზე, რამდენად კარგი იყო ნეტცერი სინამდვილეში. ის ნამდვილად, რეალურად ძალიან მაგარი იყო. ეს არის ის, რასაც მონაცემები ამბობდა. მე ცოტა არ იყოს მონაცემების მანიაკი ვარ. ძალიან მაინტერესებს ამგვარი რამეები. ზოგჯერ ნერვებს ვუშლი ჩემს კოლეგებს, რომლებსაც ეს საკითხი ნაკლებად ადარდებთ. ასე რომ მე მივიღე შანსი ამის შესახებ წიგნი დამეწერა და თუ თქვენს გაინტერესებთ ამგვარი თემები, წიგნში იპოვით. მაგრამ ფეხბურთის კულტურა ასევე კონკრეტულ ლოკაციებსაც უკავშირდება. და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი სტადიონია. ჟურნალ El Freunde-ს ერთ-ერთი დამფუძნებელი რეინალდო კოდუ ფოტოგრაფი იყო. ამიტომ საფეხბურთო ფოტოგრაფია თავიდანვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ეს დღემდე ასეა. რეინალდომ განავითარა, ან იპოვა ტექნიკა თუ როგორ გადაეღო ფეხბურთის მოედნების პანორამული ფოტოები. ეს ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მაგალითია. ბომბონერა, ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სტადიონი მსოფლიოში. ამ ფოტოს მარჯვენა მხარეს ყურებაც მომწონს, სადაც ნაცრისფერი ამინდი ჩანს, თითქოს ქარიშხალი მოდის. კოდუ ხშირად გვაჩვენებს სტადიონებს მისი ლოკაციების კონტექსტშიც. ეს მაგალითად აუეშია გადაღებული. ეს არის პროვინციული ქალაქი აღმოსავლეთ გერმანიაში, საქსონიაში, ძალიან ცნობილი კლუბი ერცგებირგე აუე.
ძალიან მომწონს ეს კადრი, რადგან ის ზამთარშია გადაღებული. ასევე არის რაღაც, რაც მე ამ კადრში მძულს. ეს ის მატჩია, რომელშიც ისინი ჩემს საყვარელ გუნდს ბოხუმს 6-ით ერთს უგებენ. რთული საყურებელი თამაში იყო. ეს ფოტო კი ჩემი მშობლიური ქალაქიდანაა, რურის რეგიონიდან. ეს კადრიც მომწონს, რადგან გარშემორტყმული ხეებით და ასე შემდეგ გექმნებათ წარმოდგენა ადგილის შესახებ, რაც ძალიან კარგია. აგრეთვე ეს არის ერთ-ერთი იშვიათი შემთხვევა, სადაც პანორამული კადრი ზუსტად მაშინაა გადაღებული, როდესაც გოლი გაიტანეს. ხედავთ ამ მოზეიმებით ზქვემოთ? ჟურნალის დამფუძნებლებს ფოტოები იმდენად მოგვეწონა, რომ სტადიონის ფოტოები ზოგადად მუდმივ რუბრიკად ვაქციეთ ჟურნალის განუყოფელ ნაწილად. ისე როგორც Playboy-ში ახალმე პოსტერები. ამიტომ ყოველთვის, როდესაც ჟურნალ Elf-Freundes ყიდულობთ, მას სტადიონის პოსტერი მოყვება. ოღონდ მასზე არა შიშველი ქალბატონი როგორც Playboy-ში, არამედ მსოფლიოს რომელიღაც წერტილში მდებარე სტადიონია გამოსახული. მაგრამ საფეხბურთო კულტურის შესაცნობად ჩვენ კიდევ ერთი მთავარი გასაღები გვჭირდება. ეს ცნობილი ციტატა Glasgow Celtic-ის ცნობილ მწვრთნელს ეკუთვნის, როდესაც მათ 1967 წელს ევროპის თასი მოიგეს. ფეხბურთი ფანების გარეშე არაფერია. პანდემიის დროს ჩვენ ამის შესახებ მწარე შეხსენება მივიღეთ. როდესაც მუსიკა, სტადიონის ჰიმნები, ცარიელი ტრიბუნების წინაშე, ფანების გარეშე უკრავდა. ძალიან დამღლელი და დეპრესიული სურათი იყო. პანდემიის დროს ბევრ ფეხბურთს ვუყურე, რადგან როგორც ჟურნალისტს მქონდა შესაძლებლობა სტადიონზე მივსულიყავი, მაგრამ ყოველთვის მაღიზიანებდა ეს პროცესი. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ყდა, რომელიც ამბობდა: გვაკლი ხართ. რადგან ამ პერიოდში ასეთი განცდა გქონდა. ფანები გვაკლდნენ. ამიტომაც დავაწერეთ: გვაკლი ხართ, რადგან ფეხბურთს აზრს გულშემატკივრები აძლევენ. არის ერთი იკონური ფოტო, რომელიც ამის შესახებ ყველაფერს გვეუბნება. ეს სტიუარტ როი კლარკის, ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოგრაფის, ინგლისელი ბიჭის შემოქმედებაა. ფოტო გადაღებულია 80-იან წლებში, ინგლისის ჩრდილოეთში მდებარე ქალაქ სანდერლენდის ძველ როკა პარკზე. ხედავთ თუ როგორ არის ყველა შეხვედრის მიმდინარეობაში ჩართული. ყოველთვის ვამბობ, რომ ფეხბურთის კარგ მატჩზე გულშემატკივარმა შესაძლოა თავი დაკარგოს, დაივიწყოს ყველაფერი და არსებობდეს მხოლოდ აქ და ახლა. შეიძლება ითქვას, რომ ეს სუფთა ბუდიზმია, ოღონდ უფრო ხმამაღალი. ასეა არა მხოლოდ ტოპ ფეხბურთში, ან მხოლოდ მსოფლიო კლასის ფეხბურთში, არამედ ქვედა ლიგებშიც. დაივიწყეთ ბუნდესლიგა, სამოყვარულო მატჩებით ძალზე სახალისოა. დიახ, ეს სიყვარულია და სიყვარული ყველგანაა. მას ასაკობრივი ლიმიტი არ აქვს. ეს ქალბატონი უოლი, მაშინაც კი, როდესაც 80 წელზე მეტის იყო, ბორუსია მენხენგლადბახის საგარეო მატჩებზე მუდამ დადიოდა. ის მგზავრობდა ბორუსიასთან ერთად იტალიაში, საფრანგეთსა და მიუნხენში. ჩვენ დიდი სტატია გვქონდა მის შესახებ. ვუყურებთ ფეხბურთის გულშემატკივრობის ისტორიას 60-იანი და 70-იანი წლების დასაწყისში, როცა ფეხბურთის გულშემატკივრები გარკვეულწილად Bay City Rollers-ის გულშემატკივრებს გაუდნენ. დღევანდელი მოცემულობით ეს უცნაურია, მაგრამ მაინც ძალიან მოდური და საინტერესო. ჟურნალ Elf-Freundes-ში ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ფეხბურთის კულტურა და ვფიქრობთ, რომ სპორტის სხვა სახეობებს ეს დეტალი აკლია. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვიტეთ მათთვის გაგვეზიარებინა რაღაც საფეხბურთო კულტურიდან. მაგალითად, ჩვენ ისე გავაკეთეთ, თითქოს გოლფსაც ყავს ულტრასები, ან ჩოგბურთს, ან ჭადრაკს. კიდევ ერთი რამ, რაც გულშემატკივრებს და ფეხბურთელებს აერთიანებს, არის ის, რომ ყველას გვიყვარს სიმღერა. განსაკუთრებით კი გერმანული ფეხბურთიდან, ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი სიმღერა. კარგი მეგობრები არასდროს არიან მარტო. ეს ის არის, რაზეც ფრანც ბეკენბაუერი საუბრობდა. ეს ადამიანები აიაქსის მხარდამჭერები არიან, რომლებიც ბობ მარლის ცნობილ სიმღერას მღერიან. ეს ცხადია შესანიშნავი სიმღერაა, თუმცა გულშემატკივრები გელზენკირხენში სტუმრად მღერიან და თან აიაქსი ზეიმობს, რომ მათ მასპინძელი შალკე ევროპა ლიგიდან გააგდეს.
მოკლედ, შალკე იმდენად თავაზიანი კლუბი გამოდგა, რომ მეტოქის საზეიმო სიმღერა დაუკრა. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი მაგალითია იმისა, თუ რატომ არის საფეხბურთო კულტურა შესანიშნავი რამ. მაგრამ ბოლო წლებში, განსაკუთრებით არაბული გაზაფხულის შემდეგ, ფეხბურთის სტადიონები, მაგალითად, ჩრდილოეთ აფრიკაში, რეგულარული პროტესტის კერებად იქცნენ. ჩემი მეგობარი და კოლეგა კასაბლანკაში გაემგზავრა, რათა იქ ულტრასების შესახებ დაეწერა. მე 3 წლის წინ სტამბულში ვიმოგზაურე, რომ ჩამეწერა ინტერვიუ ეგვიპტური ფეხბურთის 2 ფანთან, რომლებიც ემიგრაციაში იყვნენ. ისინი ალ-ახლის ულტრასული დაჯგუფების წევრები იყვნენ და 10 წლის წინ პორტ-საიდში სიკვდილს გადაურჩნენ. მაშინ იქ ალ-ახლის 72 მხარდამჭერი მოკლეს. ხედავთ, მათ მაისურზე 74 აწერიათ, რადგან არაბული, ეგვიპტური მთავრობის წინააღმდეგ გამართული პროტესტის დროს კლუბის კიდევ 2 გულშემატკივარი მოკლეს. ასე იმიტომ მოხდა, რომ ფეხბურთის გულშემატკივრები მხარს ოპოზიციურ ძალებს უჭერდნენ. აქ შეგიძლიათ ნახოთ დედა, რომელსაც შვილი დაეღუპა. ამ დროს საპროტესტო აქციები ჯერ კიდევ მიმდინარეობდა. ვფიქრობ, ხედავთ, რამდენად ხშირად აქვს ფეხბურთს უფრო ღრმა მნიშვნელობა. და არის კიდევ ერთი ასპექტი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვჯერა, რომ ფეხბურთს შეუძლია სამყარო უკეთეს ადგილად გადააქციოს. ასე რომ მაგალითად ჟურნალის ერთ-ერთ ბოლო ნომერში ჩვენ ბევრ ფეხბურთელთან, ყოფილ მოთამაშეებთან და მენეჯერებთან დეპრესიის შესახებ საუბრობდით. ადამიანებთან, რომლებიც დეპრესიით იტანჯებოდნენ. ჩვენი სურვილი იყო, რომ ფსიქიკური დაავადებებისგან სტიგმის მოცილების ძალა ყველას ეპოვნა და ადამიანებისგან, რომლებიც ეთანხმებიან ამ მოსაზრებას, უამრავი მხარდამჭერი წერილი მივიღეთ. ბედნიერები იყვნენ თავად ფეხბურთელებიც, რადგან მიიღეს შანსი ესაუბრათ თემაზე, რომელსაც ადრე არ ეხებოდნენ. were happy to talk about it. Not all of them had that done before. Also in 2021 წელს ჩვენ 800 ფეხბურთელს ვთხოვეთ ხელი მოეწერა ჰომოფობიის წინააღმდეგ შექმნილ დეკლარაციაზე, რომელიც ჩვენს მიერ იყო ინიცირებული. სათაურის ქვეშ წერია: შეგიძლიათ გვენდოთ. კიდევ ერთი რამ, ჩვენ გვჯერა, რომ ფეხბურთის კლუბები არ უნდა იყოს ადამიანების, კომპანიების ან სახელმწიფოს საკუთრება. ალბათ გსმენიათ ცნობილი 40+1 წესის შესახებ, რომელიც გერმანიაში მოქმედებს. აქ ბანერი ამბობს, 40+1 უნდა დარჩეს, რადგან ეს იძლევა გარანტიას, რომ საბოლოო სიტყვა კლუბის წევრებს ეთქმით. ჩვენთვის ეს არის რაღაც, რაც არსებითია გერმანული ფეხბურთის კულტურისთვის და ვფიქრობ, რომ ეს ყოველთვის უნდა დავიცვათ. ამიტომ ჩვენ გარკვეულწილად ვებრძვით ადამიანებს, რომლებიც ამ მიდგომის წინააღმდეგ გამოდიან. ამ შემთხვევაში ეს რალფ რანგნიკია, ავსტრიის ნაკრების მთავარი მწვრთნელი, რომელიც იმ დროს Red Bull Leipzig-ში მუშაობდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ Leipzig-ი 40+1 წესს თავს არიდებს და დაუსვით მას კითხვა: რალფ რანგნიკ, ანადგურებ თუ არა გერმანულ ფეხბურთს? მან გვიპასუხა, რომ არა. თუ საფეხბურთო კლუბს ჩამოაყალიბებთ, უნდა გესმოდეთ, რომ ეს არ არის მხოლოდ გასართობი კომპანია, არამედ წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის ნაწილს. ჩვენ ასე მიგვაჩნია. ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ ფეხბურთი სიკვდილს სიცოცხლის საკითხია. ჩვენ ეს ძალიან გვწყინს, რადგან შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ფეხბურთი ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. ამის მიუხედავად ის შეიძლება ძალიან სახალისოც იყოს. მაგალითად, აქ წარმოდგენილია ჩვენი ჟურნალის ცნობილი სექცია, რომელიც შუაშია გაყოფილი. ფილიპ ლამი და ავსტრიელი პრინცესა სისი. მელანქოლიური მაიმუნი და ძალიან მელანქოლიური იურგენ კლოპი. სეზამის ქუჩა ალაბასთან და ბოატენგთან ერთად, ერნი და ბერტი. და პლეიმობილის კაცი და იოახიმ ლეოვი. რაკი უაზრობების კეთებას გვიყვარს, ჩვენ ვთხოვეთ ოპერის მომღერალს ემღერა საფეხბურთო სლოგანები. ამ შემთხვევაში ჩვენ მას ოპერის თასი ვუწოდეთ. და ვთხოვეთ ქალბატონს უცენზურო სიტყვები არ გამოეტოვებინა.
ამ შემთხვევაში სიმღერა ეხება დრეზდენის დინამოს ან ბერლინის დინამოს. გარწმუნებთ, რომ ის თბილისის დინამოზე არაა. ჭირდება თარგმანი? ვფიქრობ, რომ არა. ჩვენ ასევე გამოვიკვლიეთ გუნდების მასკოტების საიდუმლო ცხოვრება. მაგალითად, ეს ბრაიანია ლევერკუზენიდან, რომელიც რუდი ფიოლერს ძალიან ჰგავს. ის ქალაქში მიდის თუ რაღაც ასეთი. ეს არის ერვინია, შალკეს ცნობილი მასკოტი, რომელიც ვარჯიშობს. და პირადად ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი მასკოტი ვოლფსბურგიდანაა. ეს არის ვოლფი და ცხადია, ვოლფი გელივით მშიერია. ჩამოვაყალიბეთ საკუთარი ულტრასების ჯგუფიც. მოვიძიეთ გუნდი, რომელსაც ვფიქრობდით, რომ ხარდამჭერები სჭირდებოდა. უკვე ვისაუბრე ფეხბურთსა და მუსიკას შორის კავშირზე. და ცხადია, რომ კავშირი ფეხბურთსა და პოპკულტურას შორის მუდმივია. ჩემი საყვარელი მაგალითი ელფროინდეს აი ეს გარეკანია, რომელიც მჭიდროდ არის დაკავშირებული ბითლზის თეთრ ალბომთან, რადგან ყველაფერი, რაც აქ თეთრია, სინამდვილეში რელიეფურია. ხოლო რასაც ფერებში ხედავთ, არის მის გარშემო არსებული პლასტიკური ჩანთა. და ეს ჩემთვის ყველა დროის ყველაზე საყვარელი გარეკანია. ჩვენ ასევე ბევრ ენერგიას ვხარჯავთ ჩვენს წინა სასეზონო პრევიუებზე და მათ კავშირებზე პოპკულტურასთან. მაგალითად, გქონდა Sex Pistols-ი, Nevermind Bollocks, ამ შემთხვევაში Nevermind Ghost Games. ანუ არ მიაქციოთ ყურადღება პანდემიის დროს გამართულ მოჩვენება მატჩებს. Monopoly-ა, Grand Theft Auto, ჩემი ფავორიტი Breaking Bad-ია, მაგრამ გერმანიაში ეს Breaking Bad-ი ვერ მოვახერხეთ. ფეხბურთის კიდევ ერთი ნაწილი, რა თქმა უნდა, ისტორიების თხრობაა. არის პატარა, ოდნავ სევდიანი ისტორია, რომელიც აქ თქვენთან მოვიტანე. იყო ფეხბურთელი, რომელიც გერმანიაში იმ ქვეყნიდან ჩამოვიდა, რომლის შესახებაც მაშინ არავის არაფერი სმენოდა. თითქმის არავის. და მისი სახელია ალექსანდრე იაშვილი. ის ქვედა ლიგის პატარა კლუბში, გერმანიის ჩრდილოეთში, ლიუბეკში თამაშობდა და ძალიან ცნობილმა გერმანელმა მწვრთნელმა ფოლკერ პინკემ შენიშნა. პინკე მასზე ამბობდა, მისი ფეხები სწრაფია როგორც საკერავი მანქანა და თან ბურთის კონტროლით შეუძლია. სწორედ პინკემ მიიყვანა ის ფრაიბურგში. იაშვილი მოედანზე შესანიშნავი იყო და გულშემატკივრებსაც ძალიან უყვარდათ. კაპიტნის სამკლაურს ატარებდა და ამასთან ჰქონდა ერთი გამორჩეული თვისება. ბრწყინვალე სკაუტი იყო. მე მისაუბრია პინკეს ასისტენტთან და თავად პინკესთანაც. მცირე ხნის წინ მათ მითხრეს, რომ იაშვილი ისეთი სიზუსტით აღწერდა სხვა მოთამაშეთა უნარებს, თითქოს მათ ეს ფეხბურთელი თავად ენახათ და ასე დაიწყო ქართველი ფეხბურთელების ნაკადი ფრაიბურგში. ლევან კობიაშვილი, ლევან ცკიტიშვილი და სხვაებიც ჩამოვიდნენ და თქვენ ორ მათგანს ამ ფოტოზე ხედავთ. ისინი სეზონის წინა მზადების პერიოდში ყოველთვის ჩრდილოეთის ზღვაზე მიდიოდნენ. იდგნენ ძალიან ცივ წყალში და თავს ისე გვაჩვენებდნენ, თითქოს ბედნიერები იყვნენ. სინამდვილეში ეს ბრწყინვალე რამ იყო. მართლაც ეს ძალიან კარგი რამ იყო. არ ვიცოდი, რომ არსებობდა ერთგვარი მეოთხე ბითლიც. თქვენ იცნობთ მას, თუმცა მე მის შესახებ არაფერი ვიცოდი. კიკნაძემ 2 წელი გაატარა ფრაიბურგში ისე რომ არ უთამაშია. ალბათ ამიტომაცაა, რომ მე მის შესახებ არაფერი გამიგია. და ეს ისტორიის საკმაოდ სევდიანი მონაკვეთია, რადგან მიამბეს, რომ მათ ჰქონდათ წინა სასეზონო შეხვედრა, სადაც ფრაიბურგმა როტერდამის ფეიენორდი გაანადგურა და ქართველი ამ შეხვედრაში უბრალოდ გამაოგნებელი იყო. საუბარი კიკნაძეზეა.
სამწუხაროდ ის შემდეგ ყინულში ჩასვეს, რადგან ყველაფერი სდგიოდა. მუხლები, კოჭები და ასე შემდეგ. ალბათ მისი სხეული არ იყო შექმნილი პროფესიონალური ფეხბურთისთვის. ან იმ დროს რაღაც არასწორად გაკეთდა. ასე რომ მე ამ ბიჭის შესახებ სამწუხაროდ არაფერი ვიცოდი. სანამ დაგემშვიდობებით მინდა რომ თქვენი დროისთვის მადლობა გითხრათ. არ ვიცი შევძელი თუ არა ერთი სწორი პასუხისგაცემა კითხვაზე რა არის ფეხბურთის კულტურა, მაგრამ იმედია მოვახერხეთ თქვენთვის გარკვეული წარმოდგენის ჩამოყალიბება, რომ ეს არის რაღაც ღირებული, რაღაც, რასაც დაცვა სჭირდება. და ერთი ფიქრიც, ჯანსაღი საფეხბურთო კულტურის ნაწილია, რომ გამარჯვებულები სულ ერთი და იგივე გუნდები ვერ გახდნენ. ხანდახან აუთსაიდერებმაც უნდა მოიგონ. ბრწყინვალე რამაა იმ გუნდების გამარჯვების ნახვა, რომლებიც ხშირად ვერ იგებენ. გმადლობთ. დიდი მადლობა. ხალხო, ახლა მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვედრის დროა.